ვაშა გადაცემა მოგესალმებათ. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. აუცილებლად გვიყურეთ, აუცილებლად გამოგვიწერეთ. Facebook-ზე, YouTube-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. ამერიკის ხელისუფლება ჩივის, რატომ ყვირიან ირანელები სიკვდილი ამერიკას. სიკვდილი ამერიკას ნიშნავს სიკვდილი ტრამპს, ბოლტონს, პომპეოს. სიკვდილი ამერიკის მმართველებს. ხალხს არ. სხვებს რომ აირჩევენ, არც მაშინ მივატოვებთ სლოგანს სიკვდილი ამერიკას. ირანის ამბავი ცუდი არ არის. სხვა ქვეყანაში ჯარის მოქმედება ცუდია, მაგრამ ირანის ამბავი ცუდი არ არის. სხვა სახელმწიფოს მეთაურის განადგურება ცუდია, მაგრამ ირანის ამბავი ცუდი არ არის. სხვა სახელმწიფოსთვის თავს რაღაცის მოხვევა ცუდია, მაგრამ ირანის ამბავი ცუდი არ არის. სხვა სახელმწიფოში ხელისუფლების ძალდატანებითი ცვლილება ცუდია, მაგრამ ირანის ამბავი ცუდი არ არის. პარადოქსია, არანაირი. ირანმა თავად აირჩია ჯადო სახელმწიფოს პოზიცია, რომელიც საკუთარ მოქალაქეებსაც ტყვიან ფრქვევებით ხოცავს და გარშემოც მხოლოდ ტერორსა და უბედურებას თესავს. თამაშს ეს წესები მისი დანერგილია. როცა ყოველი ჩეჩმის კედლებზე დაიწყო წერა სიკვდილი ამერიკას, სიკვდილი ისრაელს. შეერთებული შტატები დრო და დრო ამბობს, რომ სურს ირანთან თანამშრომლობა, მაგრამ ეს გამორიცხულია, სანამ ის აგრძელებს წყეული სიონისტური რეჟიმის მხარდაჭერას. ზოგიერთი ამბობს, პრობლემა ირანთან მაშინ წარმოიქმნა, როდესაც ჩვენ ამერიკის საელჩო დავიკავეთ 1979 წელს. არასწორია. ჩვენმა სტუდენტებმა, რომლებმაც დაიკავეს საელჩო, აღმოაჩინეს დოკუმენტები, რამხელა საფრთხე მოდიოდა იქიდან. ღმერთმა დალოცოს ის სტუდენტები. ხამეინი ამ საქმის ამაგდარი იყო, ყველაზე დიდი დამსახურების მქონე. მოიმკაის, რასაც თესავდა 1979 წლიდან ხელისუფლებაში ყოფნით, იქამდე კი შაჰის წინააღმდეგობით. ეგ მოკვდა თავისი საქმისა და რწმენისთვის, რის სამსახურშიც ნახევარი საუკუნის წინ ლამის 100 მილიონიანი ქვეყანა ჩააბა. ამიტომ ეგ მოსაკითხი აღარაა. მაგრამ მოსაკითხია საქართველოს მუსლიმთა სამმართველო, რომელმაც აიათოლას კი არ მიატირა, კი არ გამოიტირა, კი არ იგლოა, უბრალოდ წმინდანთა დასში დასვა და დაიხო კალოყები. დიდი სწავლულის, მუჯთაჰიდისა და ისლამური ომის ბრძენი, ყველა დროის ერთ-ერთი უდიდესი პიროვნებისა და ლიდერის, აიათოლას სეიედ ალი ხამენეის მოწამეობრივად დაღუპვასთან დაკავშირებით სამძიმარს ღრმა მწუხარებით გამოვთქვამთ. მოწამე ლიდერმა თავისი სიცოცხლე ისლამის უზენაესი ღირებულებების დაცვას, მუსლიმთა ერთიანობის განმტკიცებასა და სამართლიანობის პრინციპების დაცვას მიუძღვნა. მისი სამეცნიერო მემკვიდრეობა, სოციალურ-პოლიტიკური პოზიცია და რელიგიური ხელმძღვანელობა მრავალი წლის განმავლობაში უდიდეს მნიშვნელობას ატარებდა არა მხოლოდ ირანისთვის, არამედ მთელი ისლამური სამყაროსთვის. მტკიცედ ვაცხადებთ, რომ კაცობრიობის მტრებმა, ბავშვების მკვლელებმა და იმპერიალისტურმა ძალებმა, რომლებიც მსგავს ქმედებებს სჩადიან, პასუხი უნდა აგონ საერთაშორისო სამართლის წინაშე. ნეტაი შენ მოიტყვით ახლა ვინმე ფანატიკოსი ყველგან არისო. ჩავთვალოთ, რომ მაგათი არც მართლმადიდებელ მშობელთა კავშირიაო. ჩავთვლიდი ორკაციანი საძმო რომ იყოს, მაგრამ ვერ ჩავთვლი, როცა ეს ორგანიზაცია სახელმწიფოს მიერ არა მხოლოდ რეგისტრირებულია, არამედ თავის დროზე სახელმწიფოს შექმნილიცაა. აქვე უნდა ვთქვა, ეს არაა რელიგიური ორგანიზაციის განცხადება. არ უნდა წაიკითხოთ როგორც ღვთისმსახურთა აზრი. ეს არის პოლიტიკური ჯგუფის რეზოლუცია, მათი დაწერილი და წარმოთქმული. მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხზე. ასე უნდა წაიკითხონ და მოისმინონ მორწმუნე მუსლიმებმაც და ურწმუნო ქოცებმაც. იმედია, საიდუმლოს გამჟღავნებისთვის არ დამიჭერენ, რომ ასეთი ორგანიზაციების კარგად დიდი ნაწილი სახელმწიფოს, უშიშროების სამსახურის მონაწილეობითაა შექმნილი. ბოლოს კი ყველა გაერთიანებულია რელიგიის სახელმწიფოს სააგენტოს ქუდით, რომელიც სუსის მეორე სახელია. მისი უფროსი სუსის პოლკოვნიკია. საბჭოთა კავშირშიც ასე იყო და ქოცების საქართველოშიც ასეა. უშიშროება ერევა პირდაპირ და პირდაპირ აკონტროლებს ამ გაერთიანებებს. მე ნუმენდობით სიტყვაზე. მოძებნეთ თანამდებობიდან შეიხ ვაგიფის განდევნის ისტორია. სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს ყოფილი შეიხი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ზეწოლაში ადანაშაულებს. ვაგიფ აკპეროვი კონკრეტულ ფაქტებზე საუბრობს და აცხადებს, რომ 2013 წელს თანამდებობა საკუთარი სურვილით არ დაუტოვებია და ის სუსის წარმომადგენლებმა აიძულეს ეს გადაწყვეტილება მიეღო. საქართველოს თბილისის ჯუმა მეჩეთის 20 წლის მოლა ერთი დღეში დამპატიჟეს სუსის განყოფილებაში. მრავალ ჩინოსნები დამწვეს და მითხრეს, რომ
ხვალიდან შენ შეიხი არ ახარ უნდა დაწერო განცხადება. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ბაატა ზაქარეიშვილი დღეს სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს ახლად არჩეულ შეიხს რამინ იგიდოვს შეხვდა. იგიდოვი ცოტა ხნის წინ სამმართველომ აირჩია. მას შემდეგ რაც მისი წინამორბედი ვაკიფ აკპეროვი გაურკვეველი მიზეზებით გადადგა. ახლახანს შურამ აირჩია ის სწორედ შეიხის თანამდებობაზე მუსლიმური იმ ინსტიტუტის წესით რაც მიღებული არის შურას ფორმით მოხდა არჩევა ღირსეული ადამიანის რომელიც მის მისაღებია უმრავლესობა შიიტი მოსახლეობის საქართველოში. მე ამირჩია შურამ რომელშიც ისლამში რელიგიურად განათლებული ადამიანები შედიან. როგორც წინა შეიხი აირჩია შურაში შემავალმა სასულიერო პირებმა. მთავრობას და ხელისუფლებას მინდა მადლობა გადაუხადო რომ საქართველოში ნამდვილად არსებობს რელიგიური თავისუფლება. დიახ, უშიშროების ინიციატივით, ხელისუფლების. რა შეიცვალა ახლა? სააგენტოს ხელმძღვანელი იგივეა, სუსის პოლკოვნიკი. ესე იგი, კონტროლიც იგივეა, თუ უარესი არა. და განა მარტო შეიხი ვაგიფია. სუსის ფაილების 32 გიგაბაიტი გაგახსენოთ. მუსლიმთა ეს სამმართველო ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. წელს დაახლოებით 4,5 მილიონი ლარით. ჩემი და თქვენ ჯიბიდან. და ამ ყველაფრის ფონზე მაშინ თქვენ უნდა მითხრათ, რა დასკვნამდე მიხვიდოდით. რაღაც ჯგუფი სუსსა და ქოდს ემორჩილება ყველაფერში. მეჩეთში დამლაგებლის კანდიდატურის შეთანხმების ჩათვლით. მართლა. და არ ემორჩილება მაინც და მაინც მაშინ, როდესაც უნიშნულოვანეს პოლიტიკურ განცხადებას აკეთებს. ვითომ? მაგას ვინჭავს. მე არა. იმედი მაქვს, რომ არც თქვენ. და მაშინ როგორ ავხსნათ ეს ვერბალური შახსეი ვახსეი. მგონი ბევრი ვარიანტი არ გვაქვს. მეტის მგონია, რომ ერთადერთი ვარიანტი გვაქვს. ამ განცხადებით ღვთისმსახურები კი არა და ბორია. ვითომ სხვისი სახელით დასავლეთს ლანძღავს და აშანტაჟებს. აგერ ქვეყანაში იმპერიალიზმის განადგურების რადიკალი მომხრეები მყავს და მეც ჩავერთვები წმინდა ომში თქვენს წინააღმდეგ თუ ისეც არ მაღიარებთ და არ მიმიღებთ თქვენს კლუბში, როგორიც ვარო. და მარტო ანძას კი არ გავანათებ ირანული დროშის ფერებში. მთელს რეგიონსაც გავაბრძვიალებ ამ ცეცხლით. ამის მტკიცება მეტი დარწმუნებით შეიძლება, როდესაც წაიკითხავ ამათი უზენაესი კანტორის FSB-ს ტექსტს კირილე გუნჯაევის სახელით. მიიღეთ ჩემი უღრმესი თანაგრძნობა ირანის ისლამური რესპუბლიკის უზენაესი ლიდერის, აიათოლა საიედ ალი ხამენეისა და მისი ოჯახის მოწამებრივი სიკვდილის გამო. გარდაცვლილი იყო ღრმა რელიგიური რწმენის ადამიანი, სულიერი და ეროვნული ლიდერი, ჰქონდა ძლიერი ხასიათი და პიროვნება. დაემისცეს ყოვლად მოწყალე უფალმა ოჯახს, ახლობლებსა და ირანის მთელს ხალხს ძალა და მოთმინება. კირილე ახლა აღარ აზუსტებს, რომელ ყოვლად მოწყალეს ავედრებს ხამეინის სულს. თავისას ვითომ რომ ემსახურება თუ აიათოლებისას. მილიციის ლეიტენანტ სამჭკვაშვილივით ალბათ ფიქრობს მოხვალ იქ და გავარკვევთო. ახლა დასავლეთმა ეს უნდა მოისმინოს, გაიგოს და თან არ უნდა შეიმჩნიოს, რომ ყველაფრის უკან, რაც საქართველოში ესმის, ბორიას ლანცსა და შეკვეთას ხედავს. და დასავლეთი უნდა შეეგუოს იმას, რომ ისლამური ფუნდამენტალიზმის, მართული ფუნდამენტალიზმის ახალი კერა გაუჩნდა ახალი მდიდარი სპონსორით. ვისაც გონია, რომ აღარაფერი აქვს დასაკარგი და წმინდა ომს აცხადებს. ოღონდ ეს ყველაფერი ქვეყანაში, რომელიც წელს სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობის გამოცხადების 1700 წლის თავს სახელმწიფო დონეზე ზეიმობს. ეს იყო ვაშა გადაცემა თენგიზ გოგუტიშვილთან. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ Facebook-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე. რაც დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაბოლური ვაში გადაცემა.